მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ირაკლი კობახიძე შეხვდა. შინდისში დღეს 11 აგვისტოს დაღუპული გმირები გაიხსენეს. Европейский Союз Парламенту Ассамблеи президенты парламенты стамждамары шехта пириспир да гафартовбул форматчи аудиенции шемдег Лилиан Морипаскием да Иракли Кобахидзе медисатвис ганцхадабеби гаагатэс. Официалური визитис парглебში რომელიც ევროსაბჭოში წავრობის 20 წლის იუბილეს ეძღვნება საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი საოკუპაციო ხასთანაც ჩავიდა მოინახულა დევნილთა დასახლება. Сопо Беридзе გაგვაცნობს მთავარ გზავნილებს სოფო რა განცხადებები გაკეთდა დღეს. Евросоюз са парламенту ассамблеи президент изган член мовис не საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტის ადმ მხარდამჭერი განცხადება. Умаглеси рангист умарма თქვა ისიც რომ ევროსაბჭო გააგრძელებს სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში კონფლიქტის მოსაგვარებლად შესაბამისი გზების ძიებას. Лилиан Морипаскиეს თქმით 20 წლის განმავლობაში საქართველოს მიაღწია მნიშვნელოვან პროგრესს დემოკრატიული რეფორმების განმტკიცების კუთხით. პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა სხვა საკითხებთან ერთად ასევე მართლმსაჯულების რეფორმა და ის წინააღმდეგ ბრძოლის თემაზეც იმსჯელეს. რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას, ირაკლი კობახიძის თქმით შეხვედრაზე საუბარი შეეხო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან თანამშრომლობის მნიშვნელობას და მხარეების სურვილს, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდეს. პირველ კანონმდებელს მიაჩნია, რომ ფასდაუდებელია ევროპის საბჭოს წვლილი საქართველოში ბოლო 20 წლის განმავლობაში დემოკრატიის გაძლიერებასა და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპების განმტკიცებაში. ირაკლი კობახიძემ ლილიან მორიპასკიეს დღეს მადლობა გადაუხადა საქართველოსთვის წლების მანძილზე გაწეული მხარდაჭერისთვისაც. Европейский Союз роли გასული 20 წლის განმავლობაში ქართული დემოკრატიის გაძლიერებაში არის ნამდვილად ფასდაუდებელი. Ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება ევროპის საბჭოსთან თანამშრომლობით, კონკრეტულად საპარლამენტო ასამბლეასთან თანამშრომლობის და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ამ თანამშრომლობაში აქვს ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ჩვენი დემოკრატიის კონსოლიდაციაში, სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის განმტკიცებაში და ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის როლი, რომელსაც ასრულებს ევროპის საბჭო და საპარლამენტო ასამბლეა ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის კუთხით. მე მინდა პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ გადავხადო მადლობა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას, ასამბლეის პრეზიდენტს წლების მანძილზე საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერისთვის. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაცია, ეს ყველაზე მოტივაცია იმისა, რომ შემდგომშიც აქტიურად განვაგრძოთ იმ რეფორმების განხორციელება, რომელიც გააძლიერებს ჩვენს დემოკრატიას და გააძლიერებს ჩვენს სახელმწიფოს. ჯერა რომ ვიზიტი შესანიშნავი შესაძლებლობაა საპარლამენტო ასამბლეისა და საქართველოს შესანიშნავი ურთიერთობების შესაფასებლად და თანამშრომლობის კიდევ უფრო გასამტკიცებლად. მოგეხსენებათ, რომ წელს საქართველო აღნიშნავს საპარლამენტო ასამბლეისა და ევროსაბჭოში გაწევრიანების 20 წლის თავს. მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველომ აჩვენა ჭეშმარიტი ევროპული მისწრაფება და მიაღწია თვალსაჩინო პროგრესს დემოკრატიული რეფორმების კუთხით. ეს რეფორმები საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლებისა და ექსპერტების ერთობლივი ძალის ხმევის შედეგია, რაშიც ასევე დიდია ევროსაბჭოს წვლილი. მიამაყება, რომ ევროსაბჭოს ისეთი სტრუქტურები, როგორიცაა ვენეციის კომისია, ადამიანის უფლებების კომისრები და ასევე ჩვენი ასამბლეა, ყოველთვის ასოცირებულნი იყვნენ უმნიშვნელოვანეს რეფორმებთან. შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, მათ შორის მართლმსაჯულების რეფორმა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. ასევე შევეხეთ საპარლამენტო ზედამხედველობის თემასაც. ასამბლეამ მზადა აკლავ გააგრძელოს საქართველოს ხელისუფლების მხარდაჭერა საშინაო რეფორმებში და ასევე მის წინაშე არსებული გამოწვევების კუთხით სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის რეგიონებში. ამ კონტექსტში ასამბლეა სრულ მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. პარლამენტიდან ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა წეროვანში გადაინაცვლა, სადაც ის დევნილთა დასახლებას ესტუმრება. მას ჩაანიშნული აქვს ვიზიტი დღესვე სოფელ უძიშშიც ადმინისტრაციულ საზღვართან. სტუმრის ოფიციალურ დღესწესრიგში არ არის ჩაანიშნული შეხვედრა ოპოზიციასთან. ამასთან დაკავშირებით ცხადია გაჩნდა კითხვები და განმარტებები ვიცესპიკერისგან მოისმინეთ. თამარ ჩუგაშვილი ამბობს, რომ ეს ვიზიტი ცერემონიულ ხასიათს ატარებს და თავად სტუმარს არ გამოუხატავს სურვილი გაემართა ცალკე აუდიენცია ოპოზიციასთან ან არასამთავრობო სექტორთან.
Ჩვენ როდესაც გეგმავდით ამ ვიზიტს, სტუმარმა გამოთქვა სურვილი მხოლოდ უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებთან შეხვედრისა. არ გამოუხატავს სურვილი არც ძალკე ოპოზიციურ პარტიებთან, ან არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ან სხვებთან შეხვედრის, იმიტომ რომ ვიზიტი არის ცერემონიული ხასიათის, ეძღვნება გაწევრიანების 20 წლისთავს და შესაბამისად პრეზიდენტი ხდება მხოლოდ უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებს, სიტყვით გამოდის სესიაზე და ამით ასრულებს ვიზიტს. შესაბამისად ის არ არის ჩამოსული აქ ადგილობრივი პოლიტიკური ვითარების საკვლევად და საძიებლად. შესაბამისად მას არ ქონია დაინტერესება ეს ჩვენზე არ იყო დამოკიდებული, ბუნებრივია რომ ვიზიტის დროს სტუმარი თავად წყვეტს ვისთან უნდა საუბარი. შესაბამისად მისი სურვილი იყო რომ შეხვედროდა მხოლოდ უმაღლესი თანამდებობის პირებს. თუმცა ოპოზიციას ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან შეხვედრის საშუალება დღეს საღამოს სურვილის შემთხვევაში არა ფორმალურ გარემოში ვახშამზე ექნება. ასევე საპარლამენტო დელეგაციის ოპოზიციონერი წევრები პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართულ შეხვედრაზეც იყვნენ მიწვეულები, თუმცა არ მისულან, რაც შეხება უკვე ხვალინდელ დღის წესრიგს. ლილიან მორიპასკი ეხვალ პრეზიდენტს და პრემიერ მინისტრს შეხვდება, ამის შემდეგ ის ისევ საკანონმდებლო ორგანოში მივა, სადაც 20 წლის იუბილისადმი მიძღვნილ საზეიმოს ხდომაში მიიღებს მონაწილეობას და სიტყვითაც გამოვა. მადლობა, სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. აგვისტოს ომის გმირები გაიხსენეს შინდისში, დაღუპული სამხედროების საფლავი ყვავილებით შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა შეამკო. ქეთევან ციხელაშვილი შინდისში შვილებთან ერთად ჩავიდა. მინისტრმა განსაკუთრებულად აღდგომის დღესასწაული საქართველოს იმ მოქალაქეებს მიულოცა, რომლებიც საოკუპაციო ხაზის მიღმა აღმოჩნდნენ და ახლობლების საფლავებზე ვერ გადიან. შინდისის გმირთა მემორიალთან დღეს დაღუპულთა სულების მოსახსენიებელი პარაკლისიც გადაიხადეს. დღეს პატივი მივაგეთ ამ გმირების ხსოვნას, რომელთაც საკუთარი სიცოცხლე შესწირეს ჩვენი ქვეყნის ერთიანობას და თავისუფლებას. მე დღეს აქ ჩემ შვილებთან ერთად მოვედი, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ყველა ბავშვმა უნდა იცოდეს მათი სახელები, უნდა იცოდეს, რომ ჩვენი თავისუფლება ასეთ გმირობებზე დგას და ასევე უნდა იცოდეს, რომ ჩვენ მშვიდობით და მსხვერპლის გარეშე აუცილებლად უნდა მივახციოთ იმ მიზნებს, რომლისთვისაც ამბიჭებმა თავი გასწირეს. პატივი მივაგეთ შინდისის გმირების მემორიალს. ეს ბიჭები, ეს გმირები არიან ის ადამიანები, რომლებმაც დღევანდელი თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ძალიან დიდი ფურცელი დაწერეს და მართლაც ისინი ყოველთვის იმსახურებენ ქართველი ხალხისგან და საქართველოში მცხოვრები ადამიანებისგან პატივის მიგებას. აგვისტოს ომის დროს დაღუპულ გმირებს პატივი მიაგეს მუხათ გვერდის სასაფლაოზეც. საფლავები გვირგვინი თავდაცვის მინისტრმა და შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა შეამკეს. ადგილზე დილიდან იმყოფებიან დაღუპული სამხედროების ოჯახის წევრები. ისინი აგვისტოს მოვლენებს იხსენებენ და რუსულ აგრესიაზე საუბრობენ. მუხათ გვერდია დაკრძალული საოკუპაციო რეჟიმის კიდევ ერთი მსხვერპლი არჩილ ტატუნაშვილი. პატივს მივაგებთ ჩვენს გმირებს, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად დაიცვეს ჩვენი ქვეყნის ღირსება და მათი თავგანწირვის მაგალითები გვამტკიცებს ჩვენი ქვეყნის გასაძლიერებლად, განვითარებისთვის და გამთლიანებისთვის. ჩემი ძმა იყო უმცროსი სერჟანტი შმაგი სოფრომაძემ, რომელიც სახურობდა ჯავშან სატანკო ბატალიონში. 2008 წლის ომში დაიღუპა ტყვეობაში ყოფნის დროს, რამდენიმე დღიანი წამების შემდეგ დახვრიტეს. ეს დღე ჩემთვის არის ზორმაგად მძიმე. ჩემ ძმას ძალიან უყვარდა აღდგომის დღესასწაული. ტანკით არიან დაკარგული ცხინაში. უგზოვკოთა ცარიელ საბლავს დავტირი ვარჯული. დღეს დაბადების დღე. ორმოცდაოთხი წელი უნდა შეუსრულო. დაკრძალეს არც მათა სასაფლაოზე. ჩემი ცოდვა ედოს, ვინც ქანდის სასაფლაოზე დაკრძალოს. აი ესა ქონდა დანაბარები. და უფრო იმის სურვილი იყო, რომ მათა სასაფლაოზე დაკრძალულიყო. ძალიან დიდ პატივსაცემად და ამ გმირებს. თითქმის ყოველ კვირა ამოდიოდა. ჩემი მიზანია, რომ ნათელი მოეფინოს ყველაფერს და დამნაშავეები აღმოჩნდნენ გასაჭირის სკამზე. იმათი ადგილი გისოსებს მიღმა არაფერი ის რომ თავისუფლად დანავარდო.
აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით მერის გადაწყვეტილებით მოქალაქეები საზოგადოებრივი ტრანსპორტი უფასოდ მოემსახურება, ავტობუსები სასაფლაოებისაკენ იმოძრავებენ საღამოს 8 საათამდე, რაც შეეხება გასვლის ადგილებს. მუხათგვერდის და ვაშლიჯვრის სასაფლაოების მიმართულებით ავტობუსი მეტროსადგურ დიდუბიდან გავა, კუკია მახათასკენ, სადგურისა და კოტე მარჯანიშვილის მოედნებიდან. საბურთალოს სასაფლაოსაკენ მეტროსადგურ დელისიდან, თბილისის ზღვის სასაფლაოზე მეტრო სარაჯიშვილიდან. ველის სასაფლაოსკენ მიმავალი ავტობუსი გაჩერდება ბესარიონ ჭიჭინაძის ქუჩის 25 კორპუსის მიმდებარედ, ხოლო ვარკეთილის სასაფლაოებისაკენ ტრანსპორტი იმოძრავებს მეტრო სადგურ ვარკეთილიდან და შუამთის ქუჩიდან. საღამოს 8 საათამდე უფასო ავტობუსები მოძრაობენ შემდეგი ადგილებიდან: მუხათგვერდისა და ვაშლიჯვრის სასაფლაოებისკენ აქედან, მეტრო დიდუბიდან, კუკია მახათას სასაფლაოებისკენ სადგურის მოედნიდან და მარჯანიშვილის მოედნიდან, თბილისის ზღვის სასაფლაოს მიმართულებით მეტრო სარაჯიშვილიდან, საბურთალოს სასაფლაოს მიმართულებით მეტრო დელისიდან, ვარკეთილის სასაფლაოს მიმართულებით მეტრო ვარკეთილიდან და შუამთის ქუჩიდან, ხოლო ველის სასაფლაოსკენ ჭიჭინაძის ქუჩა კორპუსი 25-ის მიმდებარე ტერიტორიიდან. განსაზღვრული გრაფიკი არ აქვს, რა გავშერდეთ ამ როგორც სამუშაო რეჟიმის დროს მუშაობთ ხაზზე, ისე არ არის. და შეიძლება დაძა წავიდე, შეიძლება დაძა წავიდე, მაგრამ ავტობუსი ბევრია. იდან რომელსაც არ დაგეშვა. ჩვენ ძირის მის ნახევრიდან აკავარ და ალბათ სახამოს ვარშავთანდე ხდება, თუ არ იცოდი. იქნება. ნაკადი, ხალხის ნაკადი შეიძლება ჩვენ შევწვითავთ. მუხათგვერდის სასაფლაოზე მივდივარ და ყოველთვის სარგებლობ. აი მუნიციპალური უფასო ტრანსპორტი ძალიან მაყურებელი არის ამ დღეებში. სტეფანოს ზეა. ყოველთვის სარგებლობ მუხათგვერდის მიმართულებით მიდის უფასოებით. გადატვირთული ხომ არ არის ან რაიმე შემიძლია? არა. კახეთში მამამ შვილი მოკლა. 40 წლამდე კაც ჭრილობები გულმკერდის არეში დანით ქონდა მიყენებული. სოფელ ჩუმლახში შემთხვევა გუშინ მოხდა. დამნაშავე მალევე დააკავეს. მკვლელობის მიზეზი ურთიერთშელაპარაკება გახდა. მეზობლების თქმით, მამა შვილს შვილის ალკოჰოლზე დამოკიდებულების გამო კონფლიქტი ხშირად ჰქონდა. სხვა დეტალებს გამოძიება დაადგეს. ნასმები იყვნენ და ვერ აშველდებოდნენ მამაშვილნი. ხშირად სპორობდნენ. და ეს მუხტეი, ვაფი, დანაჩა არტყა და ვсё. მოკლესე გაგვიცვალა. ადგილზე დაიღობა აქ დავლა საჩეხში. ოღონდ 10-11 საათის სავარაუდოდ მამამ შვილი მოკლა ცივი არაღით. სადღაც 40 წლის მამაკაცი. დაკავებულია მამა და შვილი ექსპერტიზაზეა გადასვენებული. ტრაფიკინგში ბრალდებული იულია სუსლიაკის ადვოკატმა სასამართლოს გადაწყვეტილებაზე მდგომ ინსტანციაში უკვე გაასაჩურა. იურისტის განცხადებით, მზად არიან თბილისში ბავშვების ბიოლოგიური ბებია ჩამოიყვანონ, რაც მისი თქმით ქალის უდანაშაულობას დაამტკიცებს. კერძოდ ადვოკატი ამბობს, რომ ათივე ბავშვის ბიოლოგიური მამა არის დაკავებულის მეუღლე იურის სუსლიაკი და ბრალდებულს ბავშვებით ვაჭრობასთან შეხება არ აქვს. ტრაფიკინგის ბრალდებით დაკავებულის შესახებ მას შემდეგ გახდა ცნობილი, რაც არასრულწლოვნები მწვავე ინტოქსიკაციით საავადმყოფოში ხტნენ. მათთან ერთად იმყოფებოდა უკრაინელი ქალი, რომელიც აცხადებდა, რომ ყველა ბავშვი მისია. ეს ვერსია თავიდანვე საეჭვო გახდა, რადგან 10-დან 4 ბავშვი 2017 წელს არის დაბადებული. მოსამართლეს მიერ მიღებული დადგენილება არის სრულად დაუსაბუთებელი, მოგონილი იმის საუბარზე, რომ 10 ბავშვი იყიდა და მეტესტები გაგინდა უკვე მან მოსკოვიდან ჩამოვიდა უკვე დოკუმენტი, რომელიცაც გინდება გამოძიების შედეგები, თუ რა ვითარებაში დაიღუპა ეს მეტესტები ბავშვი. სააბაზანოში ძიძის უყურადღებობის გამო ყოველთვის დადგენილია, რომ ამ პერიოდში ბავშვის გარდაცვალების პერიოდში, ანუ 2017 ივნისში, ქალბატონ სუსლიაკი იყო ორსულობის მერვე წელს. ანუ პროკურორი მორიგი მოლანდება იმის თაობაზე, რომ მან ამერიკაში იყიდა ეს ყველაზე პატარა გრეისი და გასაყიდა ჩამოიყვანა რუსეთში და შემდეგ საქართველოში, არის აბსოლუტური შესრულება, იმისი ორსულობა დასტურდება აი ამ დოკუმენტში. რადგანაც ჯიუტად არაპირებენ ბიოლოგიური ექსპერტის ჩატარებას და ნიმუშის აღებას და ასე შემდეგ, გაგდო მე იძულებული ვარ ჩამოიყვანო ბებია და მამის ხაზით 10 ბავშვი დაწაურ დავშილ დავარგინე. ორი ადამიანი ემსხვერპლა ორთაჭალაში მოხდა. ავტოსაგზაო შემთხვევაში რეგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ავტომობილის მძღოლი ადგილზე დაიღუპა. ერთი მგზავრი კი კლინიკაში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. დაშავებულია ორი მგზავრი. როგორც საპოლიციო წყობაში განმარტავენ, მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და ბორდიურ შეეჯახა. მოხდარზე დაწყებულია გამოძიება.
Lelo Burti Guriashi Zemoshu Khutma Moigo, Tasi Gamarjobul Mkhareshi Erti Tseli Darcheba Burti Traditsiulat Gardatsulili Tanasopleli Saplavze Meidanes. Qovel Aghdgomashi Khutis Mosakhleoba Or Natsilad Iqopa da Ertmanets Traditsiul Tamashi Lelo Burtshi Ejibreba. Mtavari Mizani 16 kilogrammiani Burti Soplis Tsentridan Sasurol Mkhares Gadatseba da Gheleze Gadatana. Atsasebi Ar Arsebobs Arts Dro Aris Shezghutuli. Msubuki Tu Mzime Traumebi Gurul Lelos Qoveltvis Tanakhlovs Amitom Territoriaze Sastrapos Бригада და პატრულის ეკიპაჟები მობილიზებული იყო. ძული ყოველთვისაა თამაში. თუ არ იცი თამაში ცოტა ძნელია რა. ტრადიციული თამაშია გურულების. საზმაკაცო თამაშობთ რა ვიცი ყველა რა. უცხო არავინ არ ვარ და. უბრალოდ ტრადიციას ვიცავ და ვთამაშობ ყველა წელი. აი ვიცი მიამაყება შუხუთლებს ის რომ ნელობურთი გვაქვს ეს ტრადიცია შუხუთლებისაა და აი ვიცი მიამაყება მეც რომ შუხუთელი ვარ და ერთ-ერთი ამ ნელობურთის ადრე ვთამაშობდი მეც და მოთამაშე ვარ ერთ-ერთი. ძალიან ემოციური თამაში იყო. პირველად დავესარე ლელოს და ჩემთვის ეს თამაში ახალი აღმოჩენა არის. გაიმარჯვა ზემო შუხუთის წარმომადგენლებმა და ულოცავ ამ ადამიანებს ამ წარმატებას. საქართველოს დუბაის საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაში მონაწილეობს ATM 2019 სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ გაიცნონ საქართველოს ტურისტულ კურორტებს და პროდუქტებს. მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდეს გამოფენაზე ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად 40-მდე ქართული კერძო კომპანიაა წარმოდგენილი. საკუთარი სტენდი აქვთ დაჭარის ტურიზმის და ტურიზმის დეპარტამენტს, ასევე თბილისის მერიას. კონდა უმნიშვნელოვანესი შეხვედრები ემირატების ავიაკომპანიასთან, ისევე როგორც სხვა რამდენიმე მოწინავე ავიაკომპანიასთან, იმისთვის რომ ჩვენ დავიწყოთ მათთან საუბარი პირდაპირ საჰაერო მიმოსვლების შესახებ. მას შემდეგ რაც დავიწყეთ აღნიშნულ გამოფენაში მონაწილეობის მიღება, ყოველ წელიწადს უფრო და უფრო მატულობს ტურისტების რაოდენობა, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს სპარსეთის ყურის ქვეყნებში ძალიან პოპულარული ტურისტული მიმართულება. როგორც ისიც ჩვენ ავიარეისებს ვასრულებთ საქართველოში და ხსურს თანამშრომლობა გაგზელდეს და მეტი ბიზნეს პროექტები განვახორციელოთ. საქართველოს როგორც მრავალფეროვანი ტურისტული ქვეყანა ძალიან პოპულარულია ლიბანში და ბევრი ლიბანელი ჩამოდის თქვენს ქვეყანაში თან უვიზო რეჟიმია, რაც კიდევ უფრო ამარტივებს მოგზაურობას. 87 წლის ასაკში გარდაიცვალა ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი. ინფორმაცია ვაშინგტონში მდებარე ლუგარის ცენტრში უკვე დაადასტურეს. რესპუბლიკელი სენატორი ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში ბირთვული იარაღის შემცირების პროგრამის ერთ-ერთი ავტორი იყო. მის სახელს ატარებს 1991 წელს კონგრესის მიერ მიღებული პროგრამა, რომელიც ბიოლოგიური, ქიმიური და ბირთვული იარაღის უტილიზაციას ისახავს მიზნად. რიჩარდ ლუგარი რესპუბლიკურ პარტიას სენატში 1977-2013 წლებში წარმოადგენდა. ყოფილი სენატორი 13 წლიდან ლუგარის ცენტრის დირექტორი იყო. მისი სახელობის არის საქართველოში მდებარე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი. გადაუღებელმა წვიმამ კანადის აღმოსავლეთ ნაწილში, მათ შორის დედაქალაქ ოტავაში, ძლიერი წყალდიდობა გამოიწვია. ადიდებული მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა. მოსახლეობას სიფრთხილისაკენ მოუწოდებენ. წყალდიდობას უმკლავდება კვებეკიც. დაიტბორა 5000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. კვებეკში სტიქიამ ერთი ადამიანი იმსხვერპლა. ხუთი ადამიანი მსხვერპლა ციკლონმა კენეთმა მოზამბიკში. გადაუღებელმა წვიმამ აფრიკის ძლიერი წყალდიდობა გამოიწვია. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში სოფლები დაიტბორა. დიდი მსხვერპლის თავიდან აცილება მოსახლეობის დროული ევაკუაციის შედეგად მოხერხდა. გასულ თვეში ციკლონმა იდაიმ მოზამბიკში 600-ზე მეტი ადამიანი მსხვერპლა. ესპანეთის სოციალისტური პარტია ვადამდელ არჩევნებში გამარჯვებას ზეიმობს, თუმცა პოლიტიკურმა ძალამ უმრავლესობის ფორმირებისათვის საჭირო მხარდაჭერის მოპოვება ვერ შეძლო. ამ დროის მონაცემებით პრემიერ პედრო სანჩესის პარტიას ელექტორატის 20%-მდე ემხრობა, მთავრობის ფორმირებისათვის კი ხმათა 30%-ია საჭირო. სოციალისტური პარტია კოალიციის შესაქმნელად მოლაპარაკებას მემარცხენე პარტია პოდემოსა და მემარჯვენე მოქალაქეებთან გეგმავს. არჩევნები ესპანეთში 2020 წელს უნდა გამართულიყო, თუმცა მთავრობის მიერ პარლამენტში წარდგენილი ბიუჯეტის პროექტის ჩავარდნის გამო პრემიერ-მინისტრმა ვადამდელი არჩევნები დანიშნა. ფილმ შურის მაძიებლების ფინალურმა ნაწილმა რეკორდი მოხსნა. საგამ სუპერგმირების შესახებ გასულ უქმებზე $1,200,000 შეაგროვა. ამ შედეგით ფილმმა საკუთარი რეკორდი გააუმჯობესა. შურის მაძიებლების წინა ეპიზოდმა ეკრანებზე გამოსვლისთანავე 640 მილიონი გამოიმუშავა.
Ხის ყველა ამბავი ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსში და მე ამით 5 საათამდე გემშვიდობებით დროებით.